ჩვენი კომპანია ჭიათურა სერვისი პლავას აგზელებს დასუფთავების და კეთილმოწყობის სამუშაოებს. ამჟამად ვიმყოფებით ქალაქ ზესტაფონში, საბავშვო ბაღი ნერგების ტერიტორიაზე, სადაც დავასუფთავეთ საბავშვო ბაღის შიდა და გარე ტერიტორია. გაითიბა ბალახი, უწესრიგი და შემცენარეები, ამასთანავე დაურგეს 100 ძირი ტუიას ნერგი. ამ ნერგების მოულაპარაკებაზე ჩვენი კომპანია იზრუნებს, რა თქმა უნდა. ამასთანავე ჩვენი კომპანია კვლავ გააგზელებს მსგავს ტიპის სამუშაოებს როგორც ზესტაფონის, ასევე ჭიათურის მუნიციპალიტეტებში. საბავშვო ბაღის ეზოს ტერიტორია საკმაოდ დიდი მოცულობის არის. ჩვენ თვითონ ვერ ვახერხებთ ჩვენი ძალებით, რომ მობილიზება გავაკეთოთ და დავასუფთავოთ ეს ტერიტორია. რამდენიმეჯერ შევაწუხეთ ჭიათურა სერვისი, რაშიც დახმარება უპრობლემოდ გაგვიწიეს. დასუფთავებასთან ერთად მოგვიტანეს 100 ძირი ტუია, დაგვირგეს, გაგვილამაზეს.